გამარჯობა შაბათიაც სულაც ეთერში ვართ ლიტერატურული სამკუთხედით რომელსაც წარმოგიდგენთ სულაკაურის გამომცემლობა ხოლო ჩვენი სპონსორები არიან გამომცემლობა პალიტრაელი და გამომცემლობა არტანუჯის მიმართულება არტანუჯი ბავშვებისთვის ასევე ტრადიციული მადლობა კოკაკოლას ჩვენ ფარში დგომისთვის და ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მისი დიდი მხარდაჭერისთვის მადლობლები ვართ ხო ამ ფონდის და ყველა ჩვენი სპონსორის უჭირეს გადაცემა არსებობს თავარს მხარს უჭერენ. კი ბატონო. ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი დაგვიგროვდა. ყველაზე სასიხარულოთი დავიწყოთ. ხო, იმიტომ რომ ყოველთვის როდესაც ახლოვდება კანის კინოფესტივალი და მოგეხსენებათ ეს ფესტივალი ყოველთვის ყურადღების ცენტრშია ხოლმე, პირველი შეკითხვა რომელიც შეიძლება არის თუ არა კანის კინოფესტივალზე წელსწარდგენილი ქართული კინოს უარი ბუნებრივი ასეთი სურვილი ყოველთვის ძალიან დიდია ხოლმე და ასეც მოხდა ელენე ნავერიანის კინოს შაშვი შაშვი მაყვალი და სწორედ მიხვდება ჩვენი მაყურებელი ეს სახელწოდება რომ თამთამელაშვილის რომანს უკავშირდება სწორედ ამ რომანის ადაპტაცია გახლავთ ელენე ნავერიანის კინოსურათი რომელიც მოხვდა კენზენის სექციაში კენზენის პროგრამაში ეს გახლავთ რეჟისორთა 14-ული და ამაშიც განმარტება რო ქონდეს ჩვენ მაყურებელს ასეთი ამბავია რომ კანის ფესტივალი როდესაც მიმდინარეობს მის პარალელურად მიმდინარეობს ეს ძალიან პრესტიჟული 1967 წელს თუ არ ვცდები დაარსებული პროგრამა. ეს პროგრამა განსაკუთრებული ხედვის, განსაკუთრებული სპეციფიკით გამორჩეული კინოსურათების აღმომჩენია და მეტი თვალსაჩინების ყველაზე ახლო წარმატებისთვის და ცნობადობისთვის ვიტყვიმოს, რომ მაგალითად გასპარ ნოეს კლიმაქსი სწორედ აქ უჩვენეს, აქ გამოიმარჯვა, კენზენის პროგრამაში გამოიმარჯვა ამ სურათმა და ამის შემდეგ იყო ეს ძალიან დიდი წარმატება. სწორედ ამ პროგრამაში მოხვდა თავის დროზე ლევან აკინის და ჩვენ ვიცეკვეთ და ეს გვინდა რომ სწორედ წარმოიდგინოს ასეთ პრესტიჟულ სექციებში მოხვედრა ნიშნავს იმას, რომ ძალიან წარმატებული საფესტივალო ცხოვრება იწყება ფილმისთვის და შემდეგი და შემდეგი პროექტებისთვის რეჟისორებს ეძლევათ საშუალება უფრო მარტივად იშოვონ პარტნიორების სხვა ქვეყნებში. ასე რომ ვულოცავ ელენე ნავერიანს, ვულოცავ თამთამელაშვილს, ვულოცავ ქეთი დანელიას და ძალიან ბევრ ადამიანს, ვინც მთელ შემოქმედებით ჯგუფს, ვინც ეს ვთქვათ მუშაობდა ამ კინოსურათზე და ვინც გულშემატკივრობს მათაც ვულოცავ და ჩვენც ძალიან კმაყოფილები ვიქნებით წელს, იმიტომ რომ ასე რომ თავარის მაყურებლისთვის ვიტყვი რომ ყველაზე სრულყოფილად მე მგონი წელს სწორედ თავარი მიიღებს ინფორმაციას კანის კინოფესტივალიდან, რადგან სწორედ მე ვიქნები ის, ვინც შუა დღეს გადაცემებში ჩაგერთვებით და მოგიყვებით რა ხდება იქ. თან წელს ძალიან ძალიან დიდი რეჟისორებმა ასე ვთქვათ მოიყარა თავი და ამიტომ იქნება ძალიან მაგარი ფესტივალი. მოგიყვებით დიდი ამბებით კი ჩართებში შუა თავის შუა დღეში და თქვენს ესე იგი მოგიწევთ. თქვენს სუბათ ჩვენ სულ გავხდით ხე და მოკლედ კიდე ახლა რა ამბებია. ესე იგი 23 აპრილს ანუ ხვალ არის წიგნის საავტორფლების დღე. საერთაშორისო დღე. და კარგი ამბავი გვაქვს სულ ჩვენი წარმდგენის სულაკაურის გამომცემლობა ამ დღესთან დაკავშირებით დღეს გამართავ საღამოს ძალიან საინტერესო ღონისძიებას და მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენთვის ყველასთვის არის ის და ისევე როგორც ჩვენი მკითხველისთვის ის რომ აქ მოხდება პრეზენტაცია ვკითხულობ ქართულად იმიტომ რომ ქართველი ავტორების ასე ვთქვათ მხარდამჭერი ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ ჩვენგანისთვის კიდევ რაღაც დაგეგმილია ღონისძიების ფარგლებში ფოტოსესიები და ასე შემდეგ ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს დღე ამ ფორმით იყოს გამოხატული და კიდევ არის ხო 6-ადზე არის თვითონ სულაკაურის ტერასას. კიდევ რა, კიდევ ის რომ სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით უკვე მთავარი არხის ასე ვთქვათ სურვილით და ინიციატივით და ასევე მხარდაჭერით გამომცემლობა არტანუჯის და ინტელექტის მიერ ბავშვთა სოფელ საქართველოსთვის ესე იგი ძალიან საინტერესო წიგნები შეგროვდა. ამას შორის არის გასაფერადებელიც. ეს არის ძალიან ხარისხიანი, როგორც ჩვენი ქართველი ავტორების, ასევე უცხოელი ავტორების წიგნები ბავშვებისთვის განკუთვნილი და სწორედ მათთვის ასე ვქო თავს მოიყრეს და გადაეცემა მათ ჩვენს
Ei, es tkui ukve bavshta sopol sakartvelostvis momsadeta es ebato nu rublet shevarchet ertad es zalien momezona chveni tavaris gasaperadebi rato mitom rom iseti sakmod originaluria da rogorts originaluria da rogori mishnelovani tematuri uflevs ekheba tskhadia tskhadia iseti saintereso mesjebi gasdevs am gasaperadebi da es bavshta uflebebi martva tsqovoldgheurad ragatsa shesakhsenebeli da shekhsnebastan ertad Mitu metes rom UNICEF-is tasku da vinc saikitkha zalyan dzime realoba, rats titkos da qvelastvis snobilia da es umdzimesi tragikuli norma ak tseuli bavshta shimshiloba, shimshiloba, rasats kve kha bavshi ro shimshilobs, nu satot razia laparaki saertot, kho? Da skide zalyan dzime საკითხია და მძიმე თემა, რომელზეც მუდმივად აუცილებლად ვისაუბროთ ამაზე, ხო? უბრუნდები გარკვეულწილად, იმიტომ რომ ეს წიგნი ბევრი შესაძლებლობას იძლევა, მაგრამ მანამდე ნესტანსაც. კი ბატონო, მაქვს ძალიან საინტერესო წიგნი, მაქვს ნამდვილად, ეს გახლავთ ნათია ბალიაურის სწორფრობა ხევსურეთში, ასეთი სახელწოდების წიგნი გახლავთ, ინტელექტის დასტამბული და მნიშვნელოვანი კიდევ უფრო გახლავთ იმით, რომ შესანიშნავი ზურაბ კიკნაძის შესანიშნავი რედაქციით არის წიგნი და მართლაც მოკლედ საქმე ისაა, რომ რეალურად თვითონ სწორფრობის, როგორც ასე ვთქვათ, იდუმალებით მოცული წეს ჩვეულების შესახებ მწირი ინფორმაცია არსებობს ცელ დიდ საზოგადოებაში, როგორც ბატონი ზურაბ კიკნაძე აღწერს, არც დიდად რაღაცა ვიწრო სფეროსთვის არის ნათელი მოფენილი და ის რომ რეალურად აი ზედაპირული იყო წარმოდგენა, ზედაპირული იყო ვთქვათ ამ თემაზე მუშაობა, განაპირობა ის რომ უყურმართი წარმოდგენა შეიქმნა ზოგადად სწორფრობაზე და არ მხოლოდ ქართულ საზოგადოებრივ ცნობიერებაში, ის გადაწყდება კიდეც მწერლობასაც და აქ სწორედ არის აქცენტი იმაზე, რომ მწერლობაში რაღაც თვითნებური ინტერპრეტაცია მოხდა ამის და ბუნებრივია გულისხმობენ მიხეილ ჯავახიშვილის ჩემს საყვარელ და თქვენ საყვარელ ალბათ რომანსაც თეთრ საყელოს, სადაც და კონკრეტულად კი იმ პასაჟს, სადაც მართლაც რომ მხატვრულ ტექსტში ავტორის მიერ არის თქვათ კონცეფცია, შეიძლება ასე თქვას, შეცვლილი და ეს რიტუალი ასე თქვათ არასწორო ინტერპრეტაციას როდესაც იძენს, რადგან სწორფრობა პირველ რიგში ქალბატონთა შორის ფიზიკურ კავშირს გამორიცხავსო, ასე გვიხსნიან და სწორედ ამ აკრძალული ხვრის დაცვა არის ის, რაც ვთქვათ მთავარ ამბათ მოიაზრება აქ. და სწორედ ალბათ იმიტომ, რომ ავტორები მიიჩნევენ, რომ ის ვინც ჩაწვდა ამ სულიერებას და ის ვინც ეს ყველაზე ზუსტად შეიგრძნო, გახლავთ გრიგოლ რობაქიძეო და ამიტომ ენგადი ახლავს მაგალითად ამ წიგნს ბოლოს. კი ბატონო, დართული აქვს, ხო, იმიტომ რომ ახლა გავიგე საბოლოოდ, რას ხევსურთათვის სქესი და სიყვარული სხვადასხვა რამ როაო წერს რობაქიძე აქ. მოკეთ, ეს ეპიზოდები ზოგჯერ მართლა ტრაგიზმამდე მისული, ძალიან სერიოზული ამბავია და შეიძლება ჩავთვალოთ, რომ აი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამ წიგნში აღმოჩენასავით სწორედ ის არის თვითონ საზოგადოებაზე, საზოგადოება როგორ საზოგადოებაში შეიძლება ეს მომხდარიყო, ხო? და როგორც ზურაბ კიკნაძე წერს, ბუნებრივია ეს იყოს პირველ რიგში თავისუფალი საზოგადოება, საზოგადოება სადაც პიროვნება იქნება ძალიან კაფიოდ გამოკვეთილი, რადგან ის უნდა იყოს დახვეწილი, ის უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ საუბარი წარმართოს აი ამ სრულ ურთიერთობაში, სადაც დადგენილია წესები ურთიერთობის და ამ წესებსაც მოგახსენებთ და მონაწილეობა უნდა მიიღოს ამ ვრცელ ღამეში და სათანადოდ უნდა წარმოადგინოს თავის თავი. ხო, ძალიან ბევრ სტერეოტიპს დაანგრევს თქვენთვის ეს წიგნი, ვინც დაინტერესდებით, ვინცაც არ გაქვთ ინფორმაცია კონკრეტული ამის შესახებ და აი ეს სწორედ სულიერი მხარე, სადაც იკვეთება ორი ადამიანის, არის უაღრესად საინტერესო და მნიშვნელოვანი. ხო, აი რას გვამცნობს ეს ამბები? ხო, პირველ რიგში არის ის, რომ ლეკების შემოსევიდან შემორჩენილი ტრადიცია გახლავთ, მაშინ როდესაც ახალგაზრდა გოგობიჭების გატაცება იყო ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, მათ უნდა დაეცვათ თავი და მაგალითად ერთი დიდი გვარის სახლში შეიკრიბებოდა ბევრი ადამიანი, ქალები, ვაჟები, ვისაც როგორ მოუხერხდებოდა, ვთქვათ, ისე იძინებდა, იქ ერთობოდნენ კიდეც და ასე შემდეგ.
შემდეგ და ასე შემდეგ ბიჭები ვაჟები იძინებდნენ მოუხერხებელ ლოგინებზე იმისთვის რომ ფხიზლად ყოფილიყვნენ და არ ჩაძინებოდა და თქვა ეს ტრის შემოსევა არ გამოპაროდათ ხო და საერთოდ კიდე არის მიჩნეული ის რომ აი მაგალითად ვაჟი ქალთან არასოდეს არ მიდიოდა პირიქით ქალი უნდა მისულიყო და ეს სირცხულათაც ითვლებოდა ვაჟის წასვლა მაგრამ ვაჟი ყოველთვის უნდა იდგეს და იცავდეს რაღაც კონკრეტულ ადგილს ხო და ამიტომ არ არის ესე და დღემდე თქვა ამაზე არის ესე საუბარი სირცხულად ითვლებაო ხო ესე იგი საქმე ისაა რომ ორი ადამიანი წვება პირველ იმაზე პირველი ასე ვთქვათ დაწოლისთვის ქალს ქალი ყოველთვის უარობს ასე გამცნობს ეს წყაროები და შემდეგ იწყება ამაზე ხუმრობა უფროსი ქალებისგან ხო რა შნო არა გაქვს ასე ხო რაღაცა უკეთ ხუმრობა არის ხოლმე ხო და ნუ ეს ხასიათის გამოცდა არის რეალურად და უნდა მოხდეს ასე იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა ეს ამბავი ესე იგი აქ არის დადგენილი წესები როგორც ეს წყაროები გამცნობენ ხო ესე იგი ქალს უფლება აქვს ვაჟის კისერთან მიიტანოს ხელი შეუძლია გულზე დაადოს ხელი არ შეიძლება საყელოში ხელის ჩაყოფა, არც იღლის ქვეშ მოსმა და საერთოდ არც წელამდე ხელის ჩატანა, წარამარა კოცნაც არ არის კარგი და იგივე ხდება ვაჟის შემთხვევაშიც, ხო? მეორე დღეს და მე ვფიქრობ ეს პერსონაჟი დაგაინტერესებს, მეორე დღეს ქალთან მივა ელჩი და ელჩი ქვია მას და ძალიან ისეთი ფუნქცია აქვს და ეკითხება მოეწონა თუ არა ეს. Ну თუ გრძელდება ეს პროცედურა, ეს ელჩიც თქვათ მიაცილებს სახლამდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და როდესაც აქ ასე წერია მეგობრებო, მე არ ვიგონებ, როდესაც ქალი უკვე ორთან ან სამთან და ება უკვე ნამდვილ ქალად ითვლება, ხო? და ეს ელჩი ვინ არის ხა განმარტოთ, ძალიან საინტერესო პერსონაჟი, რომელზეც წერია რომ რეალურად უფრო მეც აფუჭებს ვიდრე აკეთებსო და ძალიან ბევრს იღებს თავის თავზეო. და შემდეგ რაღაცა ყველაფერს აკეთებს იმის რომ ქალი და ვაჟი შეახმედროს ერთმანეთს, ხო? და მე რაღაცა შარში რომ გაეხובה თუ რაღაც ასეთში და ეტყვიან რომ რამადელი ისა რა ქვია, რა გედგა და რა ვინგეც გეხვეწებოდა მოკლედ. რა გედგაო? კი, ის პასუხობს რომ სხვა რამადლი უნდა დამხვდეს საიქიოს თუ არა რასაც ქალვაჟის ერთად დაწვენით ავიღებ. ასეთი იყო მისი პასუხი. ძალიან სერიოზულად კი საქმე ისე იყო რომ ძმობილი მოკეთ ხევსური ქალისთვის იმდენად მნიშვნელოვანი იყო რომ მაგალითად შეიძლება ეხლა ცოტა გადაჭარბებული ან თქვა 1-2 მაგალითი შეიძლება ასე იყოს მაგრამ ყველა სხვა შეიძლება უღალატოს მამასაც კი თქვა საკუთარ ძმასაც მაგრამ ძმობილს არ ღალატს ხო და ხშირად ყოფილა შემთხვევა როდესაც მის გამო თავიც მოუკლოს მისი გარდაცვალების გამო თავი მოუკლოს და ასეთი მოკეთ ტრაგიკული ისტორიები ბუნებრივია გამოსჩვევის აქ და რა არის ხო ეს დიდი პრანჭვა თან ამავდროულად დადგენილი წესების მიუხედავად და ყველაფერი კარგი მოგდეთ საუკეთესო ტანსაც მე უნდა ჩაიწყო საინტერესო მოხარგული უნდა იყოს ის თმას იღებავდნენ ოქროსფრად იმიტომ რომ ეს ოქროსფერი სახესაც უხდებოდა ტანსაც მოსაც უხდებოდა და ნუ მოკლედ მაგრამ არ იყო ეს ვთქვათ ესეთი წესი მაგალითად შეიძლება კვირაში ერთხელ მოხდეს ეს შეხვედრა და დაწოლა და ღამისთენება შეიძლება ის იყოს ვთქვათ თვეში ერთხელ შეიძლება ზაფხული ისე გავიდეს რომ არ შეხვდნენ ისინი ერთმანეთს ხო არის ის რომ კიდევ მშობლები ზოგჯერ არის რომ ცოლი ყავს მაგალითად ვაშს მაგრამ სწორფერი მაინც არსებობს სწორფერში ზოგჯერ თქვათ დედა გააგდებდა ხოლმე ამ სწორფერს სახლდა მაგრამ ზითად მშობლების ხარჯიერა ყოველთვის ჰქონდათ არის შემთხვევა როდესაც мама ზუსტად იცოდა ვინ მოდის ვინ მიდის და ასე შემდეგ და პატივისცემა და აგერ ჩემი ტახტით უგნებავთ და ასეთი მართლა ასეთი ამბავიც იყო ხო უმნიშვნელოვანესი ამბავი არის რა რომ მაგალითად ქორწინება მათ შორის არ იყო. ეს იყო აგრძელული და ქორწინების ბადის მერე რაც უფრო მეტი ძმობილი ხდებოდა, მაგალითად პატარძალს კი, კი და ნახე რა მნიშვნელოვანი ამბავი არის, როდესაც ქალს ნიშნავდნენ, ხო? მას, ესე იგი, შესაძლებელია საქმრო არ მოწონებოდა და იწყებდა ტირილს, ხვეწნა მუდარას, მშობლებს და ძმებს მაგალითად თხოვდა რომ ნუ ნუ გამაყოლებთ ხო ამ და მშობლების პასუხი რა იყო ესე დროს რომ მე რა რომ არ მოგწონს განასწორფერია რომ გიყვარდეს თუ მოწონება და სიყვარული კი და ადექი და სწორფერზე გათხოვდიო ნუ ეს რაღაცა ნიშნის მაგ სწორფერზე არ თხოვდებოდნენ იმიტომ რომ ესე იგი ქალის არჩეულ ვაშს არენდობოდნენ და იქ რაღაცა სხვა კომპონენტები იყო საჭირო იმისთვის რომ ოჯახი შექმნილიყო ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ხდება 1917 წლებში როგორც აქ გვიწერია ის რომ უარი განაცხადეს ასე ვთქვათ ძალით გათხოვებაზე და ამბობდნენ ესეთ რამეს რომ ჩვენ თვითონ შევარჩევთ ჩვენს საქმროებს იმიტომ რომ რუსების შემოტანილი ჯვრის წერა ჩვენ გვაი
გამიძულებს ართულებს განქორწინებას და რეალურად კიდე ძალიან ბევრი ქალი დგებოდა განქორწინების სურვილის და გარდაუვალობის წინაშე, იმიტომ რომ არ იცნობდნენ ელემენტარულად ისინი ერთმანეთს, ხო, არც ქალი იცნობდა ვაჟს და არც ვაჟი ქალს და ეს იყო და კიდე მშოვანი ის იყო რომ ხშირად ესე იგი დიდი და კარგი გვარი იყო ერთმანეთის მონათესავე, რის გამოც ვერ ასე ვთქვათ ვერ ხდებოდა მათი შეუღლება და უწევდათ უფრო ქვემოთ მდგომი გვარის ვთქვათ ძალით ასე ვთქვათ დაკავშირება ცხოვრების, ხო? გარდა ამ ყველაფერსა უამრავი ქვეთავი არის აქ. Რაც ძალიან საინტერესოა, მართლა ძალიან საინტერესოა, მათ შორის არის ლექსების სწორფრობაზე, არის ვთქვათ სწორფრობა პარალელურად ამ რაღაცა ცოლქმრობაზე ასახული, როგორც არის თვითონ გავლენები და ძალიან მნიშვნელოვანი ვთქვათ ამ წოლადგომის წესები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ანუ აბსოლუტურად განსხვავებული კონცეფციაა ტრადიციის და მორალის. Და თვითონ პრაქტიკაზე რასაც წერს, ზუსტად ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ესე იგი დასაბავი ბუნდოვანია ამ ყველაფრის, აი არ ვიცით სად და როგორ იწყება, ხო? და მიუხედავთ იმისა, ასევე რომ 1000 წლეულები, თქვა არ გასულა, ყველაც და შეიძლება იყოს განცირული, რომ ასეთ რამეს წერს, იმიტომ რომ სწორფულ სიყვარულში მონაწილეობს აი პირდაპირი გაგებით სქესის შინაგანი და სულიერი მხარე. Და ეს ყველა მაგალითი რაც მაგალითად ჩამოვთვალოთ, ხო, ამურთეთ ალბათ ზუსტად ამას გულისხმობს, ხო? და რომ რაღაცა რომ სიყვარული რაღაცნაირად ყოფითობაში და ყოველდღიურობაში როგორ ხუნდება და ქრება და რაღაცა ყოფა ცხოვრებაში ყოფაში გამოცდილი როგორ უფერულდება და რომ ეს შეიძლება რაღაცა საიდუმლოდ რაღაცა საკრალურ ამბად, ხო? და ორი ადამიანის ორი ალბათ რის მერე გრძელდება ურთიერთობა სწორფობში ხა ჩვენ იმაზე რომ გადმოვთარგმნოთ, ხო? როდესაც საუბარი ყველაზე საინტერესო დაეწყობა ალბათ, ხო? იმიტომ რომ წარმოუდგენელია იქ, იმიტომ რომ არის შემთხვევები, ვიღაცას არ მოიწერება, მე უკვე გადადიხარ და სხვას ეძებ რა. როგორი გახსნილია ეს ურთიერთობა, როგორ რაღაც თვალსაზრისით ქალსაც ამ მიმართულებით რაუცნაური არა, იქ შეიძლება საქმროს გირჩევდნენ და ამ მიმართულებით ვისთანაც სულიერ ჰარმონიას პოვლობ, როგორი თავისუფალი ხარ პირიქით, თუ მალე არ გადადგა მამნაბიც, როგორც ვახსენეთ, უფროსი ქალებისგან არის ეს რაღაცა ქილიკის ამბავი, რომ რა გოგო შეხა და შნოსად არის და ასე შემდეგ. თითქოს რაღაცა ეს სულიერი მხარე უნდა იყოს აბსოლუტურად მოწესრიგებული, შემდეგ ამ ჰარმონიაში და ვის დაუკავშირებ ამ ცხოვრებას შვილებისადმი, ვის გაგეყოლება ასე თქვა და როგორ გაზრდით, ასე შემდეგ. ეს კიდე ცალკე მდგომი ამბავია, ხო, რაღაცა ამიტომ არის რაღაცა მოუხელთებელი ამბავი. აბსოლუტურად ერთმანეთისგან გამომრიცხავ ამბებს შევა გულისხმობდეს და აი სწორედ ზუსტად ესე უწერია, რომ ამ ადამიანს ხვდები ამ შეხვედრას რაც ქვია, ხო, ერთმანეთს ხვდებიან ანიმა და ანიმუს, დედრული და მამრული საწყის პერიოდში, ხო? და ამ დაუსრულებელ ხამეში ზურაბ კიკრაძე აქ უკვე რუსთაველის მიჯნურობასაც კი გაგვახსენებს, ხო? და დასასრულს, იმიტომ რომ მართლა ძალიან ისიამოვნებთ, ვისაც გაინტერესებთ, ჩახედოთ ამ რაღაცას, მართლა შეიძლება ეს ერთი ტომის ამბავი იყოს, მაგრამ ჩვენი ქვეყნის მართლა უნიკალურობის უმნიშვნელოვანესი რაღაცა წამია რა და მახასიათებელია. მახასიათებელი, რომელიც მართლა ესეთი როგორი წარმოდგენების და ცოდნის გამო არ ქონის გამო, როგორი ზედაპირული და ბუნდოვანია და აი სწორედ ამ ფენომენის განსამ მტკიცებად აზრის გასაკვირებად ზურაბ კიკრაძეს მოჰყავს ნიკოლაი ბერდეევის სიტყვები, რომ ლეგალური სიყვარული მკვდარი სიყვარულია, ის ამბობს, ლეგალურობა მხოლოდ ყოველდღიურობისთვის არსებობს, სიყვარული კი სცილდება ყოველდღიურობას, როცა სიყვარული იძირება ყოველდღიურობაში, იგი ცვდება და ქრება. და ასევე ამბობს ასეთ რამეს იგივე ავტორისას, რომელიც თვითშემეცნებაში წერს, რომ სხვა ადამიანის პიროვნება ყოველთვის რჩება ჩვენთვის შეუღწეველ, განუჭრეთ საიდუმლოდ, სიყვარული არის ამ საიდუმლოში შეღწევის ცდა, თუმცა, მეგობრებო, საიდუმლო კიდევ უფრო იდუმალი ხდება ასეთ დროს. ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავზე და მადლობა, რომ ინტელექტმა თავი მოუყარა ნათელა ბალიაურის ძალიან საინტერესო ნაშრომს და კიდევ ბევრი შეკითხვა ჩნდება და
Juan, ძალიან unicaluri გამოცდილება, unicaluri tradiția, tradiția რომელიც ფაქტობრივად გაქრა და არსებობს როგორც ასე ვთქვათ გამოცდილება წმინდა კულტურის ასე ვთქვათ სფეროში, მაგრამ ნუ უამრავი შეკითხვა ჩნდება, იმიტომ რომ ცხადია არსებობს ესეთი მორალის კონცეფცია, რომელიც ესე დომინანტური კონცეფცია, ვთქვათ ცოლქმრობის, რომელიც გულისხმობს აი ამგვარ წესრიგს და ამგვარ ვერტიკალს, ხო? Და ამ შემთხვევაში არის წაწლობა და სწორფრობა, ხომ, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული პერსპექტივიდან ვაკურებინებს ასე მორალის სკემებს. ჩემთვის რა იყო, ეხლა ნიჭიერების ცალსახა, ნიჭიერების გამოხატულება იმ თვალსაზრისით, რომ როგორ გახადო ეს ყოფა საინტერესო. ვთქვათ, ხო? Და საინტერესო არის ყველა შემთხვევაში ყველაფერი ის, რაც შენ სულიერებას, ვთქვათ, ზრდის, ხო? იმიტომ რომ ადამიანი ყველგან ყოველთვის მარტოა, ეძებს რაღაცას, ხო? Და შეიძლება რომ არ გინდოდეს რაღაცა, ესე აკავშირებთ, ხო? Და ჩვენ ნუ წარმოვიდგინოთ, რა საინტერესოა ეს მდგომარეობა, ხო? Რომელსაც თავისთან თავის დადგენილი წესები აქვს, თან არავინ არ ვიცით რა ხდება იმის მიღმა. Ხო, ნუ რაც არის ვერსია, რომ სექსუალური კონტაქტი არ უნდა შედგეს არავითარ შემთხვევაში. ხო, აქ არის რაღაც ძალიან საინტერესო არის ჩვენთვის ეს ტრადიცია, იმიტომ რომ პრაქტიკულად კულტურის დონეზე არის ჩამოტანილი ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურა სიყვარულის, რომელიც ახლა ყველა ვიცით და ლიტერატურაში მათ შორის ბევრნაირად აღწერილა, ხო? აი ხალხად შენ თქვი ბოლო თქმაში რომ ყოველდღიურობა როგორ როგორი სხვა ფენომენია ვთქვათ ის ნუკლეარული ოჯახი რომელსაც ტრადიციულად ჩვენ ცივილიზაციაში დაეყრდნო ჩვენ ცივილიზაცია როგორც ინსტიტუციას და სიყვარული როგორც დაპირისპირებული პოლუსი იმიტომ რომ ნუ ჩვენ ვიცით რომ ინსტიტუცია თავისთავში გულისხმობს რაციონალიზაციას ანუ წესრიგს და სიყვარული კი არის აბსოლუტურად ხტონური გაუკონტროლებელი ძალა რომელიც თუ გადაიზარდა რა თქმა უნდა იმ პარტნიორობაში შეიძლება გადაიზარდოს უდიდეს სულიერ მეგობრობაში თუმცა ეს სულიერ მეგობრობა აბსოლუტურად სხვა სიმაღლეა და აქ არის ძალიან საინტერესო ეს რომ პრაქტიკულად აი ახალგაზრდობაშივე ადამიანს რაღაცნაირად ეხმარება ეს ფორმა მე როგორც დავინახე ამ შემთხვევაში ეს ფორმა ეხმარება ამ ორი რაღაცის გამიჯნაში იმიტომ რომ და ეს რომ გამიჯნეს საერთოდ და ან კულტურის ფორმა რომ მიეცა ამას ეს არის მართლა უნიკალური იმიტომ რომ აი ხა ახლა ლექსები რომ ახსენე ტორეს წარმოიდგინე აქ რამდენი დეტალია რაც ძალიან ზუსტად კულტურა რაღაცა ეს პოეტიკა ძალიან მნიშვნელოვანი ამორთიერთობა ხო ეს დაძმობის და დობილი ძმობი მეგობრობის მოდი ეს მეგობრობა ხო თავის შინაარსში გაცილებს წმინდა ფენომენია და მითოლოგიურია რაღაც ირეულია ძალიან ძალიან და დაძმობის სიყვარული ხო ამიტომ ეს მნიშვნელოა როგორი დახვეწილი უნდა იყოს მაგრამ როგორი შემდგარი როგორი მართლა პიროვნება რაზეც იყოს საუბარი ნამდვილად უნდა იყოს ეს რომ ამ რაღაცა ცნუნებას უძლებდე ხო ესეც სიახლოვეს და ესეც ღრმა საუბარში ვთქვათ აი მართლა სულ ანუ თან პრინციპში არის თავისუფლება და თან არის მუდმივად კონტროლი ამ თავისუფლების ხო ეს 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 ორმა თუ კი ცოლფრობა შეიძლება რაღაც გარკვეული განსაზრული წესები და იქ ამ შემთხვევაში ინსტიტუცია წესრიგი წესია ეს ხო რაღაც გარკვეული ხო ამ შემთხვევაში არის მუდმივი თავისუფლების შემოწმება არის ძალიან მნიშვნელოვანი როცა უბრალოდ რა უნდა გიყვარდეს ხმა არის სწორფერი ხო არა აი ეს ძალიან და თვითონ სიტყვა სწორფრობაც როგორი ზუსტი სიტყვა ხო ამ რაღაცის გამოსახა ხო და ნუ მოკე ძალიან კარგი არის ძალიან კარგი წიგნი არის და ბევრი თვალსაზრისი გამოგვადგება ასე რომ და ცხადია სერგი მაკალათიას კვლევაც უნდა ვურჩიოთ საკითხულიც და ძალიან საინტერესო და ძალიან დიდი მასალაა და თვითონ ენობრივიც და კულტურული თვალსაზრისი სულ ვაჟაბშაველაშაც აქვს მოგხსენება და საკმაოდ ისეთ კრიტიკული ანალიზიც მათ შორის სწორედ აი რუსულობის გავლენა ასე ხმა ვაჟამ ტერმინს ხმარობს ხო რომ პრინციპში აი ზღვარი სადაც ის პირდაპირ ამბობს რომ რაღაცა ტიპის გარყვნილების ასპექტი შევიდა აი ამ ტრადიციაში და ამ დროს ეს ძალიან წმინდა ტრადიციაა ეს ძალიან ცნობილია ხო ანუ საკმაოდ საკრალურობა ძალიან საკამათო აი ის რაზეც თქვათ ახშფოთენ თქვათ მიხელ ჯავახიშვილზე ხო სამართლოდ სრულიად რომ მიხელ ჯავახიშვილისთვისაც ეს არის ძალიან საინტერესო მეტაფორა ამ კულტურათა ასე თქვათ კონფლიქტია ხო ანუ რაღაც ახმები ასთან პრეტენზია ვერ გექნება რომ ცერალმა აბსოლუტურად
Să zic, ca să obriu biscanul, iar biscari și rajidan, odesa sa da mi-a nebma, su, pilula, tait, ca să chitue bistasma, dam taure bulit, haname droe, cuanturi mecanici, tada atomul fizic, practic, haveila pers mimui, hilaus, haveila istoria scuipa, guacnops, cali, ambeur, mecni asta, raz tauria guapi creps, raze guapi creps, ciot schol, sau ca să ați pune briu, at mi retro, guac, electroenergia, mancanebi, tehnologie, bi, computeri, ხოლა თქვათ ხელს რომ მოვიტეხავთ მივდივართ ექიმთან და მარტივად რენტგენს გადაგვიღებენ და დავინახავთ სად მოგვწვა რა მოგვწვა და გონია რომ ეს ყველაფერი არც ფიქრობთ ამაზე რომ ეს ყველაფერი არის საკმაოდ რთული კომპლექსური განვითარების ნაწილი მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ეს ციგნის საშუალებას გვაძლევს ესე იგი თვალი მივადევნოთ კაცობრიობის ადამიანის აზრობრივი განვითარების აი ამ სულას თანამედროვე სამყარომდე, როდესაც მეცნიერება ჯერ კიდევ არ იყო გამოყოფილი, გამიჯნული, ასე ვთქვათ, თქვათ იგივე იქნებოდა რელიგიური წარმოდგენებისგან, თუ მაგიისგან, თუ შელოცვებისგან და ასე შემდეგ და აი ძალიან საინტერესო ისტორია გვაჩვენებს იმას ეს როგორ იწყება თანდათან გამიჯნა ამ რაღაცეების, როგორ ხდება მეცნიერების ფოკუსის გასწორება გარკვეულწილად იმაზე, რომ მოდი ერთი წამი სამყარო აუხსნათ არა შელოცვებით და არა
თქვათ იმით რაც მოუხელთებელია და რასაც ვერას ვერ გადამოწმების გზით ვერ მივიღებთ, ვერ მოვიხელთებთ. არამედ მოდი მატერიალურ რეალურ სამყაროს დავაკვირდეთ, ამ დაკვირვების შედეგები გავზომოთ და ამ დაკვირვების შედეგად გავაკეთოთ დასკვნა. Da, როგორ იწყება, აი ასე ვთქვათ, კრისტალიზაცია თანდათან მეცნიერული აზროვნების. Აქ რა თქმა უნდა ჩვენ შევხვდებით ძალიან მნიშვნელოვან ფილოსოფოსებს და დავინახავთ ამ გზას, როგორ ჩაეყარა საფუძველი საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს ჯერ კიდევ ფილოსოფიაში. Აქ შევხვდებით მაგალითად ფიზიკოსებს, რომლებმაც ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენები გააკეთეს, მაგრამ საერთოდ არ იყენებდნენ ამ აღმოჩენებში მათემატიკას, უბრალოდ ექსპერიმენტატორები იყვნენ და ექსპერიმენტების გზით მიდიოდნენ. Მე რა წერტილში მოხდა, რომ უკვე იმდენად განვითარდა მეცნიერება, რომ ფიზიკის ენა გახდა მათემატიკა. ზოგადად აქ გავიგებთ, და რატო არის კიდევ მნიშვნელოვანი, ჩვენ დავინახავთ ამ წიგნის გავლით, აღვიქვამთ როგორი ერთიანია კაცობრიობა, როგორი ერთიანი არის ჭეშმარიტებები სინამდვილეში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, როგორი უნივერსალურია მეცნიერების ენა, როგორ შეიძლება რომ ერთი და იგივე მოვლენას სხვადასხვა გეოგრაფიულ არეალში თუ სხვადასხვა კულტურაში მცხოვრები ადამიანები ერთდროულად თქვათ თანამშრომლობდნენ ან ერთმანეთის გამოცდილებას იყენებდნენ. ზოგადად ამ წიგნმა მე ხა დამაფიქრა იმაზე, რომ რამდენად ბევრი როგორ უპირისპირდება მეცნიერული გონება სიბრიყვეს, რომელიც ასე ფართოდ ხდება სამწუხაროდ კაცობრიობაში დღესაც. და ეს სიბრიყვე გულისხმობს, ეხა მე ჩემ ინტერპრეტაციას ვლაპარაკობ, ეს ამ წიგნში არწერია, მაგრამ ამ წიგნმა დამაფიქრა თავისთავად ამ მომენტამდე, სიბრიყვე, რომელიც ხდება მათ შორის თვითონ მეცნიერებს შორისაც. და ეს სიბრიყვე გულისხმობს, ხო, ანუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეცნიერული აზროვნება შეიძლება ბიუროკრატიული თვალსაზრისით მეცნიერ საერთოდ არ ახასიათებდეს, ის რაღაცას მექანიკურად აკეთებს, საერთოდ არ ქონდეს მეცნიერული გონება. აი ზუსტად ეგ არის მაგის აღქმარი მნიშვნელოვანი, რომ ყველაზე დიდი მეცნიერები როგორ არიან მზადრო მთელი ცხოვრება ჩაატარონ ექსპერიმენტები და მერე აღიარონ რომ მე ვცდებოდი, რაც არასოდეს არ შეუძლიათ ბრიყვებს, იმიტომ რომ ბრიყვებს უყვართ საკუთარი თავი მეცნიერებაში და არა მეცნიერება თვითონ. და მაგალითად აქვე ნახავთ, რომ თქვათ ისააკ ნიუტონი როგორ იტყვის, რომ მე გიგანტების ხვრებზე ვდგევარ და იმიტომ ვიყურები კარგად, ხო? ანუ რაც გამოარჩევს მეცნიერულ აზროვნებას, ხო? მეცნიერულ აზროვნებას გამოარჩევს ის, რომ მნიშვნელოვანი ის კი არა, რომ მე ასე ვიფიქრე და მე კი არ ვეძებ მტკიცებულებს, რომ მე რაც ვიფიქრე იმას შეუსაბამო, არამედ მე ყოველთვის მზად ვარ დავიჭირო, გამოვიჭირო ჩემი თავი იმაში, რომ მე ვცდები. და აქ ნახავთ, რომ ძალიან დიდი სახელები და გვარები ცდებოდნენ, მაგალითად ნახავთ, რომ აინშტაინიც ცდებოდა, ნახავთ, რომ მანაც რაღაცა ვერ დაამტკიცა, და ეს მეცნიერებისთვის აბსოლუტურად ბუნებრივია. პრინციპში სრული ადამიანებს ძალიან კარგია, იმიტომ რომ პრაქტიკულად მე ამ კითხვის პროცესში რაღაცნაირად გახსენდება რაღაცები, რაც სკოლაში ისწავლა და შეიძლება საერთოდ აღარც ჰქონია შეხება რა. და ძალიან კარგი არის ეს რაღაცების გასახსენება, თქვათ უფროსებს, მაგრამ ბავშვებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ რა შეიძლება პატარა ასაკში ბავშვმა მიიღოს, გაარჩიოს აი ეს ორი აზროვნების ტიპი, ბრიყობა მეცნიერებისგან, სიბრიყვე მეცნიერებისგან, იმიტომ რომ ეს რაღაცა თავდაჯერებულობა, რომ მე არ შეიძლება რომ ცდებოდე, არის სამწუხაროდ ჩვენი ძალადობრივი საგანმანათლებლო სისტემის თავარი პოსტულატი, სადაც მაგალითად მასწავლებელი ყოველთვის მართალია, იმიტომ რომ მასწავლებელი და ეს რაღაცნაირად აქვს გადასატეხი. და ამის გადატეხვის ძალიან კარგი საშუალება არის სწორედ დავინახოთ მეცნიერება, როგორც ერთი დიდი ამბავი, სადაც ადამიანები უბრალოდ იკვლევენ, უბრალოდ აინტერესებს. ამას მე სულ ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ სწავლა არ შეიძლება რამე მიზნისთვის გარდა იმისა, რომ რაღაც გაინტერესებს. ეს ნებისმიერი სწავლა არის სიმახინჯე, როდესაც ამის იქით რაღაცა სხვა დგას და ამის გარჩევის შემჩნევა, აი შეამჩნიო რა დიდი განსხვავება, ჭეშმარიტი ცოდნა, ჭეშმარიტი ცნობის მოყარეობა, რაც საფუძვლად უდევს ნებისმიერ სწავლას, ნებისმიერ სწავლის პროცესს, ხო? ჯანსაღ სწავლის პროცესს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს წიგნი ამაზე ძალიან დარწმუნებული ვარ, მაგრამ რომ დაგაფიქრებს გინდა არ გინდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად თვალს მიადევნებ. ანუ მთელი ისტორია არის, მთელი ისტორია არის დაწყებული არაბებიდან, ეგვიპტიდან, პირველი ცივილიზაციებიდან მოყოლებული. და აი აქ ზუსტად მაგას ნახავთ, რომ ჩვენ ხშირად მაგალითად მათ შორის გვაქვს ეგ წარმოდგენა და მცდარი წარმოდგენა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი სამეცნიერო ცოდნა შეიქმნა მხოლოდ რაღაცა დასავლურ სამყაროში, ხო, დასავლურ ცივილიზაციაში, რაც გარკვეულწილად შეიძლება მართალია, მაგრამ ჩვენ აქ ნახავთ, რომ ძალიან ბევრი ცოდნა მოდის ისეთი კულტურა
კულტურებიდან, როგორც არის არაბეთი, როგორც არის ინდოეთი, როგორც არის ჩინეთი. Და უფრო მეტიც, როდესაც ვთქვათ, აი სიბრიყვე რო ახსენ, ხო ეს სიბრიყვე ფართოდ გავრცელებულია და მათ შორის ევროპაში იყო ფართოდ გავრცელებული, როდესაც ახალმა გაქრისტიანებულმა სახელმწიფოებმა გადაწყვიტეს, რომ მათ არ ჭირდებოდათ ლიტერატურა, მათ არ ჭირდებოდათ მეცნიერება, რომ ერთი წიგნის კითხვით შეიძლებოდა ყველაფერი ამოგეხსნა, რომ რაც იმ წიგში რაც საჭიროა, ყველაფერი იქ წერია და მორჩა დანარჩენ, თუ უცუდად ხდები, ესე იგი ცუდად მოიქეცი და იმიტომ გახდი ცუდად და ასეთი პრიმიტივიზმი, რომელიც ევროპაში ბატონობდა ძალიან დიდი ხანი და ძალიან დიდი ხანი და როგორ ვთქვათ გადაარჩინა მათ შორის არაბულმა სამყარომ აი ეს ანტიკური ცოდნა, რომელიც უარყო ვთქვათ ევროპამ თავის დროზე და მერე სწორედ არაბულის გავლით ხელახლა ევროპაში დაბრუნდა ევროპაში, მაგრამ ეს როგორი წარე გაკვეთილი იყო ევროპელი მოაზროვნეებისთვის, იმიტომ რომ მათ მერე აღარასოდეს აღარ უთქვია თუ არის მეცნიერულ აზროვნებაზე და ექსპერიმენტებზე. მეცნიერება გამორისხავს დოგმატურობას. აბსოლუტურად, მეცნიერება არ არის მეცნიერება. კი, მაგრამ თუმცა აქ ნახავთ მეცნიერებს, რომ დოგმატიკოსებს. აქ, იმიტომ რომ ეს ძალიან გრძელი პროცესია, მაგალითად, თქვენ ნახავთ მეცნიერებს, რომლებიც აპრიორი ამბობდნენ, რომ ერთი წამი ყოველს არა კაცობრიობა არის სულ რაღაც 4000 წლის და მერე ამ დათქმიდან კი თან ხვდებოდნენ, რომ ექსპერიმენტები რაღაცა სხვას ამბობდნენ, მაგრამ ვერ უსწორებდნენ მათ შორის თვალს იმას, რომ მაშინ რაღაცა ძალიან დოგმატური უნდა უარიყოთ, მაგრამ მე ნახავთ პატი მოყარება უნდა გადაძლიო. მათ შორის აქ ნახავთ ვთქვათ ჩარლზ დარვინს, რომელიც სახეობათა წარმოშობას წერს და ადამიანის წარმოშობას შიგნით აუვლის. გვერდ ზუსტად ამ შიშით, რომ ეს გამოიწვევს რაღაცა დიდ უკმაყოფილებას, თუმცა მე როგორ მოიკრებს გამბედაობას ვთქვათ და დაწერს უკვე ცალკე ადამიანის წარმოშობას. ან აქ ძალიან ბევრი ესეთი საინტერესო მომენტია, მათ შორის რა თუ გზას გადის, აი ხა კორონას ის რო გადავიტანეთ ხო პანდემია, როგორი რთული გზა აი არა კაცობრიობა მიქამდე რომ დაენახა, უბრალოდ მიმხდარიყო სწორ ლოგიკას, რატომ ხდებოდა თქვათ რაღაც ასეთი ტიპის ინფექციების საიდან მოდიოდა. მაგრამ აქ ნახავთ ძალიან საინტერესო პერსონაჟს, ექიმ ჯონ სნოუს, რომელიც ქოლერის ეპიდემიის დროს მიხვდება რომ საქმე უნდა იყოს წყალში, თუმცა იმიტომ რომ მაშინ მიკროსკოპები ისე განვითარებული არ იყო, ვერ დაამტკიცებს, ვერ მიხვდება იმას, მიხვდა მექანიზმს, რომ ერთი ჭიდან სვავდა ეს ხალხი წყალს და მაგიტომ და და მაგრამ ვერ დაიჭერს მექანიზმს, რატო ხდება ეს? ხო, ეს არის ძალიან საინტერესო თავგადასავალი, მე ვიტყოდი, კაცობრიობის აზროვნების განვითარების და ძალიან ბევრი მომცემი, მე ძალიან ვიხალისე, გავერთე ყველას ფსიქეთესთან ერთად და ძალიან ბევრი რაღაცა რაც არ ვიცოდი, ბევრი სახელი და გვარიც რომელიც არ ვიცოდი, იმიტომ რომ თარგმნელები არის. სხვა შორის არის ძალიან ძალიან კარგი თარგმანი, თარგმანი არის ლაშა გველესიანი და დიდი მადლობა მას ასეთი ბრწყინვალე წიგნის გადმოქართულებისთვის. თვითონ წიგნის ორიგინალი არის იელის უნივერსიტეტის გამომცემულობა. რა ეტაპზე სრულდება მეცნიერების განვითარება? თითქმის მოვდივართ დღევანდელ კანონ კომპიუტერებამდე, რა ჩვენ დღევანდელობამდე. ასე რომ ესეთია, საკმაოდ სამბეჭდაა. ინტელექტის შექმნის ზღვარზე ვდგავართ თუ არა? უაღრესად აქტუალურია და ეთიკის ზღვართან არის მისული. ჩვენ უბრალოდ მან მივედით. სწორფორმაზე ვლაპარაკობთ, ხელოვნური ინტელექტი? კი, და ხელოვნური ინტელექტის გამოწვევა მათ შორის რაც არსებობს, შიშები, მოლოდინები, თუმცა მაგაზე იუვალ ნოა ჰარარის წიგნებს და ლექციებსაც ჩევდით, იმიტომ რომ ის მას უფრო ის სიღრმისეულად აინტერესებს ეს საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ ის ისტორიკოსია და არა სწორფორმის ჩეკმილი ხელოვნური ინტელექტის იდეა და მაშინ მეც მოასწრებ ალბათ. კი, მოასწრებ ნამდვილად. ეს არის ინტელექტის გამოცემულობა, ინტელექტის მიერ გამოცემული სერიით ნობელის პრემიის ლაურეატები, აბდულ რაზაკ გურნას 64. აბდულ რაზაკ გურნა მოგეხსენებათ, გახლავთ ნობელის პრემიის ლაურეატი, ცხადია,რაკი სერიაც ამას გულისხმობს და ზანზიბარელი წერალი, შემდეგ უფრო გადასული რა ბევრ სახასიათებს ხოთ შორის აფრიკის კონტინენტიდან ავტორებს, რომლებიც შემდეგ ინტეგრირდებიან და თავს იმკვიდრებენ ინგლისურენოვან სამყაროში, ინგლისში, ინგლისურენოვანი ავტორია, მაგრამ აბდულ რაზაკ გურნას შემოქმედების ფოკუსი თავისთავად ცხადია არის თავისი გარემო, ზანზიბარი, აფრიკა, კოლონიალური დრამები, ტრაგედიები და ამ რომანშიც არის ძალიან საინტერესო
ambavi, mravali kutkhit danakhuli, erti bichis perspektividan, da plus perspektiva, romelits gulisqobs, ramdenime kolonizatoris ambitsias, rom shtantkos is garemo, romelits aris, ase vtkvat, matvis eksploatatsiisa da daprobis, ase vtkvat, vnebis aghmzrueli, vtkvat, germanelebi, ingliselebi, prangebi, romlebi ai Zanzibars de Africa zogadat legend ramdenime nazilat da magram amamdroulat es ari mevitqodi es ari romani mravali penis konfliktis shesakheb khom anu konflikti romelits gulisqobs svada sva formas konfliktisas svata shoris traditsiebis konflikts da imgvar konflikts sadats ert patara სიურცეში შეიძლება თან არსებობდეს ან ვერ თან არსებობდეს სხვადასხვა ტიპის კულტურული გამოცდილება და საინტერესოა ესეც იმიტომ რომ არსებობს თქვათ იგივე ზანზიბარში აი ამ სიუჟეტის წიაღში თქვათ მუსლიმური ტრადიცია ტრადიცია რომელიც უშუალოდ არის დაკავშირებული ამ კონკრეტულ სიურცესთან ერთთან ნაციასთან ტომთან და ტომთა ტრადიციები სხვადასხვა ტომის ტრადიცია როგორი რადიკალურია როგორი რადიკალურად განსხვავდება ჩვენ საუბრობთ სორფრობაზე და გამოუგნებელია ის კონტრასტი ის სიჭრელე და ხშირ შემთხვევაში შეუბრალებლობა განსხვავებულობის გამო იგივე შიგნით ტომებს შორის თქვათ როგორ ესმით მათ ამა ესა თუ ის ქცევა ესა თუ ის რელიგიური წესი და თუ როგორ ყალიბდება ადამიანის და ახალგაზრდა ადამიანის ბიჭის ცნობიერება უკაცრავად ცნობიერება აი ამ წარმოუდგენელი განსხვავებულობის პირობებში აბდულ რაზა გურნასათვის არის აი მთავარი კუთხე მთავარი ობიექტი ასე ვთქვათ მისი დაკვირვების და წარმოიდგინეთ აი ეს ტრადიციები, აი ეს მუდმივი გაუთავებელი ბრძოლა თვითდამკვიდრებისათვის, როგორც ადამიანებში, ასევე ტომებს შორის, თუ როგორ ესმით სიმართლე, როგორ ესმით მორალი, როგორ ესმით ვიმეორე, ვთქვათ, რელიგიური ტრადიცია, და პლუს აქ შემოსული სრულიად უცხო ძალა, რომელსაც ასევე კონფლიქტი აქვს, ასე ვთქვათ, ცივილიზაციური, როგორც მათ ესმით ეს ცივილიზაციური კონფლიქტი, თუ გერმანელებს ინგლისელებთან, ხო? ანუ როდესაც ანუ მრავალი ფენის კონფლიქტი, თუ შეიძლება ასე ითქვას. გერმანელებს უნდათ რომ გაიყვანონ კრკინიქსა და სხვადასხვა აფრიკული ქვეყანა დააკავშირონ მათივე ინტერესის სასარგებლოდ თავისთავადაცხადები, რომ სავაჭრო ინტერესი აქვთ მათ, ხო? თქო, ინგლისელებს აქვთ აბსოლუტურად განსხვავებული ინტერესი, რომელიც გამორიცხავს გერმანელების ინტერესს და აბსოლუტურად ეს ნიველირებულები არიან ადამიანები, რომლებიც იგნორირებულები არიან და აბსოლუტურად არ არიან გათვალისწინებულები, თქვათ, ადამიანები, რომლებიც იქ ცხოვრობენ. Და აი ამ საოცარ ვიმეორებ, საოცრარ ომებში, ეს არ არის მხოლოდ კონფლიქტი, ომებია, ხომ ომებში ყალიბდება ადამიანის ცნობიერება, ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ საკუთარი ხმა, საკუთარი იდენტობა, საკუთარი თავისუფლება და სიცოცხლე გადაარჩინოს აი ამ გამძვინვარებულ და ამბიციით, ასე ვთქვათ, შეპყრობილ სისტემებში, იმიტომ რომ სისტემებია, ხო, ყველას მოაქვს თავისი სისტემა, თავისი წესი, თავისი ასე ვთქვათ დომინაციის ასე ვთქვათ ფორმა და აი აქ უაღრესად საინტერესო ამბავი ვითარდება ძალიან ძიმე ბიძასთან, ბიძა რომელსაც ესმის გამზდელი ბიძა, ვთქვათ ეს ოჯახი, ოჯახის უარყოფა და პრინციპში აბდულ რაზაკ გურნაც რაღაცნაირად აი როდესაც ამ სიუჟეტს ვითვლობ, მე არ მინდა რომ შევიდე სიუჟეტში ღრმად, რომ ფათერაკებითა და პერიპეტიებით ახსავსია და მე ვიტყოდი რომ ეს ტექსტი აწყობილია სწორედ აი ამ კონტრასტებზე, იცით? აი რაღაცნაირად ადამიანი, რომელიც პოულობს რაღაცა ტიპის იდენტობას, სადაც ის თავს დაცულად გრძნობს, მოულოდნელად როგორ იცვლება ეს დაცულობის სქემა, მისი კომფორტის ზონა, უხეშად ვთქვათ, როგორ ინგრევა სულ ახლებური განსხვავებული ტრადიციის და ამბიციის მქონე სისტემის შემოსვლასთან ერთად და ეს ყველაფერი სტაბილური არაფერი არ არის. ანუ არაფერი არ არის ისეთი, რაზეც შეიძლება რომ თქვა ადამიანმა დააყენოს და აშენოს თავისი ცხოვრების ასე ვთქვათ სქემა.
თემა. Ხომ და პრინციპში ანუ რომანი არის აწყობილია აი ამ მუდმივ კონფლიქტზე. Რამდენად შესაძლებელია საერთოდ რომ რაღაცა ტიპის ერთი წესრიგი არსებობდეს. ან ადამიანმა მიიღოს ის რეალობა რომ შეუძლებელია რაღაცა ტიპის ჰარმონია არსებობდეს ამ ხრივ. Ანუ ადამიანის ცხოვრება და მით უმეტეს აფრიკის კონტექსტი გულისხმობს მუდმივ არაერთგვაროვნებას და რამდენად შეიძლება რომ ადამიანმა გაუძლოს ამ არაერთგვაროვნების ასე ვთქვათ აი ასეთ გრადაციებს, ასეთ რადიკალურ გრადაციებს და საკუთარი თავი არ დაკარგოს. Აი ძალიან აბსტრაქტულად თუ კი ვიტყვით, აი რომანი არის მთლიანად აწყობილი აი ამ კონფლიქტის, აი მორევზე, სადაც ადამიანი ცდილობს რომ საკუთარი თანმიმდევრულობა მაინც არ დაკარგოს. Აი ეს ასე ვთქვათ გარკვეული კონცეფცია მისი სიმყარისა, რომელიც აი ამ ცვალებადობაში, აი ამ წარმოუდგენელ ცვალებადობაში, ვთქვათ არ ასე ვთქვათ შტაინთკას და არ ასე ვთქვათ აღიგავოს, არ გაქრეს უბრალოდ ადამიანი აი ამდენ ასე ძლიერთა შორის, მე ესე ვიტყოდი. Ასე რომ ძალიან საინტერესოა, მართლა ძალიან საინტერესოა. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ აფრიკელი ავტორები, ჩვენ ამაზე ვისაუბრია წინა გადაცემებშიც, რომ ძალიან არ უყვართ თვითონ თქვათ იგივე ზანზიბარელ კონგოელ ავტორებს, ხომ ესე ერთიანად აფრიკელ ავტორებად მათი მოხსენიება, მაგრამ პრინციპში ხლა კაცობრიობა ყვება ზოგადად ერთსა და იმავე ამბავს და აფრიკელი ავტორების ისტორიაც ეს არის ერთი დიდი ისტორია. სხვადასხვა სიუჟეტად და სხვადასხვა ამბად მოყოლილი მოზაიკა თუ როგორ უნდა გადარჩეს აფრიკა. და რა სიმდიდრეა ეს და რა შემზარავია იმ სისტემათა ბრძოლა, აფრიკაში, კოლონიალური, იმპერიალისტური ბრძოლა, იმ სისტემათა, რომელნიც მიიჩნევენ საკუთარ თავს ცივილიზაციად. და როგორი кошмарულია, როდესაც ვიღაც ადამიანი, რაღაცა სისტემა, რომელიც მოდის ცივილიზაციური ამბიციით, აბსოლუტურად ანტიცივილიზაციურია მისი ქმედება და ველურია და სხვადასხვა. ანუ როდესაც რაღაც ტომთან აქ შეხება რომელიმე გერმანულ ორგანიზაციას და ეს პრინციპში არის 19-20 საუკუნის ასპექტები, ხო? ანუ ტომი როგორი ცივილიზაციურია თავისი ქცევით, ხო? მას როგორ ტრადიციულ ტერმინებს რომ არ შევყვეთ, ხო? და სინამდვილეში ანუ ცივილიზაციის ამბიციით მოსული რაღაცა სისტემა როგორი ველურია, როგორი შემზარავია. აი ეს აქმები და ეს განსხვავებული აქმები არის უაღრესად საინტერესო. თარგმნელიც გითხარი და რეკლამის რომ მოვიდა. კი ბატონო, ეს არის ლალი ყუშიტაშვილი და გირჩევთ კიდევ ერთ საინტერესო ნობელიანტ ავტორს. მადლობა. დიდი მადლობა ლაშა. სანამ რეკლამაზე გავალს შეგახსენებთ, რომ ლიტერატურულ სამკუთხედს წარმოვიდგენთ სულაკაურის გამოცემობა, ხოლო ჩვენი სპონსორები არიან გამოცემობა პალიტრაელი და გამოცემობა არტანტის მიმართულება არტანტი ბავშვებისთვის. ჩვენ და ვიაფონდის საზოგადოება, მადლობა მათ ასევე. კი ბატონო, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ისევ წიგნებით, როგორც სტუმართან ერთად.